გარსებული ეპიდვითარება ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში მონაცემები იზრდება ყველა ქვეყანაში,თან ისე რომ სახელმწიფოების ნაწილმა კომენდანტის საათი ისევ ამოქმედა. ბელგიაში COVID ტესტირების პუნქტების წინ რიგებია ქვეყანაში უკვე 222.253 შემთხვევა აღრიცხული. კეთევან ქარდაო ბრიუსელიდან. België tsunamis წინა პერიოდშია და თუ არ შეიცვალა მონაცემები, მაშინ სიტუაცია უკონტროლო გახდება. ეს განცხადება გააკეთა ბელგიის პრემიერ-მინისტრმა. დღესაც ბელგიის სამეფოში 8000-ზე მეტი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, 250 გაიზარდა საავადმყოფოში მყოფ პაციენტთა რიცხვი და გადააჭარბა 2555. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბელგიის დედაქალაქის ცენტრში, ერთ-ერთ COVID ტესტირების ცენტრის წინ. ასეთი ცენტრი გაიხსნა მას შემდეგ ბრიუსელში, რაც 10000 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა ზედიზედ ორჯერ გასულ კვირას და პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა ექიმის მიმართვითაც კი იმ დღესვე გაკეთება ტესტირების და შემოწმება COVID-19-ზე, როდესაც სიმპტომები ეწყება პაციენტს. ამიტომ მათ გახსნეს ასეთი COVID ცენტრები, აქდგანან ადამიანები დილიდან შეძლებისდაგვარად დაცულია დისტანცია და აქ იმყოფებიან მხოლოდ ის ადამიანები, ვინც ჩამოვიდა წითელი ზონიდან ან ჰქონდათ კონტაქტი ინფიცირებულთან და მიიღეს სპეციალური კოდი. წინააღმდეგ შემთხვევაში აქ არ მიიღებენ ადამიანს და არ ჩაუტარებენ COVID-19-ზე ტესტს. დღეიდან შედის ძალაში კომენდანტის საათი და ასევე მომდევნო 4 კვირის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით დაკეტილი იქნება ყველა კაფე, ბარი და რესტორანი. ტემპერატურის კლების გამო ადამიანებმა დახურულ სივრცეებში გადაინაცვლეს და ვირუსი სწრაფად გავრცელდა. ასია ყველა რესპირატორული დაავადების დროს. ტემპერატურის ვარდნა ერთ-ერთი მიზეზია დღესდღეობით ინფიცირებულთა რიცხვის მკვეთრად ზრდის. თუ გეგმის მიხედვით განვითარდება მოვლენები, მაშინ ვაქცინა იქნება გაზაფხულზე და ვაქცინაციის პირველი კამპანია მარტიდან დაიწყება და შეზღუდვების ეტაპობრივად მოსახსნელად გარდამავალი პერიოდი დაგვჭირდება. ჩემი კონტაქტები მინიმუმ მომამდე დავიყვანე და ამიტომ არ მეშინია. მოხუცთა თავშესაფარში ვმუშაობდი აპრილში და ვფიქრობ COVID-19 გადავიტანე. ტესტი არ ჩაუტარებიათ, მაგრამ ყველა სიმპტომი მქონდა. დისტანციურად მუშაობ და ჩემს ასაკში ღამის 12 საათიდან კომენდანტის საათის გამოცხადებაც აღარ მაღელვებს, რადგან სახლში ვარ. შეზღუდვები მოსახლეობის გამოსაფხიზლებლად დააწესეს და ამით შეგვახსენეს, რომ არ უნდა მოვადუნოთ ყურადღება. ბელგიაში მეოთხე დღეა, რაც განგაშის მეოთხე ფაზაა გამოცხადებული, მაგრამ ხელისუფლება არ აპირებს ამოქმედოს ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი, ანუ ქვეყნის დახურვა. ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ეს საფრთხის არაპროპორციული შეზღუდვა იქნება. იგივე მდგომარეობა ბელგიის მეზობელ სახელმწიფოებში. ანტირეკორდია დაფიქსირებული ლუქსემბურგში, ნიდერლანდებში, გერმანიაში, საფრანგეთში და ამიტომ მოწოდებაა, რომ გადაუდებელი აუცილებლობის გამო თავი შეიკავოს ყველა მგზავრობისგან.